აუ, მოდი ის ისტორია მოყევით, ქალაქობანა რო ითამაშეთ თვითმფრინავში. ჩებურაშკას ისტორია. ჩებურაშკა? ხო, აი ინტელექტუალურ ამბავზე გადავედით და მაგარი ორნი ვიყავით, ერთი, ანუ გუნდი იყო, 10 კაციანი გუნდი იჯდა იქ და ნუ თვითმფრინავში რა დიდი ხანი მოფრინავდით. იაპონიიდან მოფრინავდით, რა ძალიან დიდი რეისი იყო ხო და კვება ისა რა უნდა აკეთო, ამოვიდა ეს კინო აქედან ხო უკვე ხე იქიდანაც ხო ყველაფერი ნანახი გაქვს ხო და მოდი ქალაქობანა და თან ადრე იყო ეს მოდაში ასოციაციობანა, ანუ ნამიოკობანა ესე ვთქვათ, ხო და რაღაცას იტყოდი ცა და ნუ ვარსკვლავი რაღაცა ესე და მე და გუჯეჯიანი ვიყავით ეს ორი ისა რა, აი როგორ რა ვთქვათ, აი პროვინციელების გუნდი იყო, არ ეწყინობა რა ეგრე იყო და ჩვენ თბილისში დაბადებულები ორნი. ხო და ეხლა აღარ ჩამოდი სულ ყველა, რა არ ჩამო ხერგიანის ვიადაურ მარგოშვილი ეს არის სულ ყველა რა და ვიდეოს კიდევ იქ ვიღაცეები დაება, სტიუარდესების მაგათ ხარეს იყო. ხო და მე ვლაპარაკობ გუჯეჯია წერს და იქით კი რა ვიდა წერდა არ მე მგონი ზვიადაური წერს ხო და ბიჭო უგებთ რა მაგრა რა, მაგრამ ქულებიც ესეა ხო იცი ნოლი უნდა ჩაიწერო თუ არა გა 15-ია და არ მინდა 15 ჩვეულებრივ ბანალურად 10 დავიწყო ბოლო უგებ და მაგათ ოღონდ მოაიღო თუ ნოლს ვამბობ 50 ქულა აქვთ ეგრევე, ანუ პლიუსი ძალიან მაგრა უგებთ რა. რავი რა ასოებიც ამოვარდა და ბიჭო წავიდა და მოდი ცოტა გავაგრძელებ და სტოპ ვთქვი ცოტა გვიან. ამან დათვალა ა ბ გ დ და მივედი ჩ-ზე. კი გამიკვირდა ჩ რა უნდა ვთქვი, მაგრამ უცბად ხო იცი უცბად იხსნება ეს ტვინის კომპიუტერული ფანჯრები და ნუ წავიდა ჩიკაგო, იმათ რავი რასაწერი ჯერ არ ვიცი, მე ვთხარი ჩელებაძე გამახსენდა ეგრევე ფეხბურთი და ბიჭო ცხოველი, მცენარე, ფრინველი ნოლი და ამ დროს ესენი იძახიან სტოპ. ანუ აი რასაც ისე სწრაფად გააკეთა ყველამ ეს ყველაფერი, რომ უფრო ზვიადაური აქტიურობდა მახსოვს რა. და სტოპ და რა სტოპ მეთქი ბიჭო აქამდე საკუთარ სახელებს ვერ აწერდნენ და აუ და არ ჩაწერ აბა რამდენი ნოლი გაქვთ ნოლი სამი ნოლი გვაქვს. წავიდე ხა გავხსენით კარტები. ნუ იქ რაღაც ჩელიაბინსკი აქეთ ჩიკაგო ჩიბურდანიძე ჩელებაძე და ცხოველი რა გაქვთო და მოთხარი არა მაქვს მეთქი, თქვენ რა გაქვთ მეთქი? ჩიბურაშკა. აი ყელი გამიშრა რა ვიცი, აი ჯერ რატო წავაგე იმაზე? მეორე რატო ვერ მოვასწა და მესამე როგორ არა ჯერ გამიელვა ტვინში რომ რატო არ ვიცოდი ეს ცხოველი ჩიბურაშკა და მეოთხე ბიჭო რა ჩიბურაშკა მე? რაო? კონსილიუმი თვითონ გაჩერდა ეს ამოწია რუჩნოი პილოტმა დაუძახეს და კითხე ერთი ამასო და ვი ოკეი of course. რა of course მეთქი ბიჭო. დამდგე არ ცხოველი ჰიპოპოტამი არისო. პატარაო. კაი გავაგზელე მეთქი კაი ნოლი ამდენი უნდა ამოქაჩონ და.